მოგესალმებით, თქვენი ყურებთ გადაცემა ჰეშთეგ საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში. ჩვენ კი მისი წამყვანები ივანე ბაკურაძე და მარიამ ტაკიძე ვართ. გამარჯობა, მოკლედ მოგიყვებით იმ ჰეშთეგების შესახებ, რომელთაც მოგვიანებით უფრო ცვლად სტუმრებთან ერთად მიმოვიხილავთ. გადაცემის პირველ ნაწილში ერთიანი ეროვნული გამოცდების შესახებ ვისაუბრებთ, თუ როდის და რა ფორმატში ჩატარდება ის ჩვენთან და როგორია პრაქტიკა საზღვრებს გარეთ, თემაზე უფრო მეტ ჩვენი სტუმარი გვეტყვის. პანდემია და სოფლის მეურნეობა ამ თემას დღევანდელ გადაცემაში დავუთმობთ. დროს ჩვენი სტუმრები სოფო დიასამიძე, არასამთავრობო ორგანიზაცია ფორეჯის დამფუძნებელი და ბექა გონაშვილი ფერმერი იქნებიან. ასევე შეგახსენებთ, რომ პირდაპირ ეთერში ვართ გადაცემის Facebook გვერდზე, სადაც შეგიძლიათ გაგვიზიაროთ მოსაზრებები ჩვენს ჰეშტეგებთან დაკავშირებით და მოგწეროთ ის თემები, რაც თქვენი აზრით უფრო მეტ ყურადღებას აჭირებს. გადავიდეთ ივანე პირველ თემაზე. როგორ შეცვალა პანდემიამ საგანმანათლებლო სივრცეები და ახლა უკვე საგამოცდო პირობებიც? გადაცემის პირველ ნაწილში სწორედ ამ თემაზე ვისაუბრებთ. როგორც გუშინ გახდა ცნობილი, ერთიანი ეროვნული გამოცდები ივლისში დაიწყება, თუმცა კორონავირუსის პანდემიის გამო აბიტურიენტებსა და საგამოცდო ცენტრებს პრევენციისთვის საჭირო რეკომენდაციების დაცვა მოუწევთ. გაიზრდება როგორც საგამოცდო სესიები, ისე საგამოცდო დღეების რაოდენობა. თერმოსკრინინგი, PCR ტესტი, პირბადე, სახეშეცვლილი საგამოცდო პირობებისა და სხვა ქვეყნების გამოცდილებაზე ვისაუბრებთ ჩვენ სტუმართან ერთად ნათია მშაონაძესთან, რომელიც განათლების მკვლევარია, ის პირდაპირ ეთერში Skype-ის საშუალებით გვერდება. ნათია, საღამომშვიდობისა, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. როგორ გესმით ჩვენი? კარგად, მადლობთ, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ნათია, კიდევ ერთხელ მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. აუცილებლად უნდა დავიწყოთ, თუ რა გავლენა იქონია ახალი კორონავირუსის გავრცელებამ, პანდემიამ, კონკრეტულად საგანმანათლებლო სისტემაზე. არაერთხელ მიმოვიხილეთ ჩვენი გადაცემის ფარგლებში, თუმცა ახლა უკვე ახალი ამბავი გვაქვს, როგორ ჩატარდება ერთიანი ეროვნული გამოცდები. ამ თემის ირგვლივ რა რეკომენდაციებიც გახდა ცნობილი გუშინ, როგორ ფიქრობთ, რამდენად სტრესული იქნება ჩვენი აბიტურიენტებისთვის ის რეკომენდაციები და ის პირობები, რაც გაცხადდა გუშინ? ძალიან საინტერესო თემაა და ძალიან საჭირო, რომ განსაკუთრებით იმ ოჯახებისთვის, ვისი შვილებსაც უწევთ წელს გამოცდაზე გასვლა, ბუნებრივი არო სტრესის დონე გამოცდებს ყოველთვის თან ახლავს, მაგრამ ამ შემთხვევაში ეს კიდევ უფრო გაზრდილია, იქიდან გამომდინარე, რომ ფაქტობრივად ნახევარი წელი დისტანციურ სწავლებაზე ვიყავით გადასული, მიუხედავად იმისა, რომ იყო რაღაც პოზიტიური, საკმაოდ სწრაფად მოახერხა სკოლების ნაწილმაც და განათლების სამინისტრომაც ალტერნატივების შეთავაზება, მაგრამ ცნობრივია, გამოცდები უკავშირდება კიდევ უფრო ზრდის ამ სტრესის დონეს, განსაკუთრებით იმის გამო, რომ ეს პირობები, რომელიც შემოთავაზებულია, დამატებით ბარიერებს და უხერხულობებს ქმნის. მაგალითად, ძალიან პრობლემატური არის და ბევრი ადამიანი საუბრობს პირბადეების გამოყენებასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ გამოცდა ხანგრძლივია და აი ამ პირობებში რამდენად ჰუმანურია, ვთქვათ, აბიტურიენტების ასეთ მდგომარეობაში ჩაყენება. ნათია, ჩვენ გვაინტერესებს ასევე ისიც, რომ სივრცეებზეც საუბრობდით, რეალურად ბოლოს ინფორმაცია, რაც გავრცელდა, ეს იყო სივრცეების იმგვარად მოწყობა, სადაც ბუნებრივად დისტანცირებული იქნებიან აპლიკანტები, თუმცა მათ შორის იქნება ასევე ფარის განთავსებული, დამცავი ფარის და სხვა რიგი საშუალებებიც. ძალიან მნიშვნელოვანია აბიტურიენტისთვის, რა გარემოში აბარებს გამოცდას, ბუნებრივია ეს ნერვიულობა და სტრესი თამდევია, თუმცა გარემოსაც, კეთილგანწყობილ გარემოს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. აი ამ მიმართულებით მსგავსი ტიპის ქცევა, ესეთი გარემო შეთავაზება რამდენად კარგი იქნება აბიტურიენტებისთვის და გამოცდების ეროვნულმა ცენტრმა განიხილა თუ არა სხვა ტიპის ალტერნატივები პირობითად გაშლილ სივრცეში მსგავსი გამოცდების ჩატარება ან ასე შემდეგ? ეს ტრალი ამაზე ძალიან ნაკლები არის ცნობილი, ზოგადად ხა მე რასაც ვაკვირდებოდი, ძირითადად ინფორმაცია გამოცდების ახალ ფორმატთან ჩატარებასთან დაკავშირებით დაავადების მათთვის ეროვნული ცენტრი გასცემდა ხო ასეთ რეკომენდაციებს. ძალიან ნაკლებია ცნობილი რა ალტერნატივები განიხილეს. ბუნებრივია, რომ იქ იქნებოდა ვთქვათ ბევრი დებატი, სხვადასხვა ვარიანტი იქნებოდა განხილული, თუმცა რამდენად
ოპტიმალურია მაინც და მაინც ასეთ პირობებში, ასეთი წინაპირობებით ჩატარება ცოტა რთული სათქმელია. რთულად მისაღები გადაწყვეტილებაც არის, იმიტომ რომ სისტემა არის საკმაოდ მოუქნელი. ჩვენ ძალიან ბევრს საუბრობთ იმაზე, ვთქვათ, რა დადებითი მოყვა გამოცდებს, ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემები აღმოფხვრა, მაგრამ მეორეს მხრივ ეს არის საკმაოდ ხისტი ცენტრალიზებული სისტემა, რომლის გადაწყობა არის ძალიან რთული. მიუხედავად იმისა, რომ შემოთავაზებულია გაზრდილი სესიების რაოდენობა, ვთქვათ, იქ რაღაც სივრცეების სხვაგვარად მოწყობა, ეს მაინც არის დამატებით უხერხულობასთან დაკავშირებული ბუნებრივია. თუ საერთაშორისო გამოცდილებას შევხედავთ, იქ არის სხვადასხვა მოდელზე გადავიდნენ ქვეყნების ნაწილი, ნაწილმა სრულიად გააუქმა, ნაწილმა გადადო, ნაწილმა შეცვალა ფორმატი. ღია სივრცეები იყო ძირითადად რამდენიმე ქვეყანაში, რამდენად ჩაგვაძლო ხაი კონკრეტულად ამ ხერხისთვის მიგვემართა ჩვენს რეალობაში. ესეთ რაი დაართული სათქმელია, იმიტომ რომ ეს ისეთი პერიოდია, სადაც არსად არ გრილა, ხო? უკეთესი პირობები, ვთქვათ, კონდენციონერი თუ კონდენციონერი გარემოში ნაკლებად იქნება. Ну, ერთადერთი შეიძლება რომ ეს ბარიერები არ ყოფილიყო. თუმცა ძალიან რთული სათქმელია, ეხა შეფასება ზოგადად ისეთი კომპონენტი იყო, რომელმაც სწავლა შედარებით უფრო მარტივად გადაეწყო, მაგრამ დადასტურება, ვთქვათ, როგორ მიაღწიეს მოსწავლეებმა ან სტუდენტებმა სწავლის შედეგებს, ძალიან რთული იყო ყველა ქვეყანაში. მაგალითად, აი ამერიკაში თუნდაც, ხო, SAT, რომელსაც უნივერსიტეტების ნაწილი ითხოვს, ვთქვათ, ერთხელ შეიცვალა, იქ მრავალჯერ ტარდება, ერთხელ შეიცვალა, დაუქმდა, მეორეჯერ გაუქმდება თუ არა, საუბარია ამაზე, თუმცა უნივერსიტეტები, იქიდან გამომდინარე, ავტონომიურები არიან, თვითონ ცვლიან მიღების მოთხოვნებსაც. აი ჩვენთან ეს სირთულეც არის, რომ ძალიან რთული არის უცებ შეცვალო ეს სისტემა, ისე რომ მაგალითად უფრო მეტი წონა მიენიჭოს მანამდე შეფასებას, ან უფრო მეტი ავტონომიურობა მისცე უნივერსიტეტს, მან განსაზღვროს, ვინ არის, ვინ შეიძლება მიიღოს. ნათლია, თუმცა დიახ, აი ამ პროცესში უნივერსიტეტების როლი გაცილებით ნაკლებია თქვენ ცენტრალიზების შესახებაც ისაუბროთ, მაგრამ ერთი კითხვა ჩნდება, ჩვენ საუბრობთ უკვე უშუალოდ გამოცდებზე, რომელიც უახლოეს მომავალში ჩატარდება, თუმცა აი ამ გამოცდებამდე აბიტურიენტები როგორ მივიდნენ? მე მინდა წავიყვანო საკითხი სოციალური მდგომარეობის შესახებ და სოციალური უთანასწორობის შესახებ, რაც ჩვენს ქვეყანაში არის. აბიტურიენტები, რომლების ერთ-ერთი გამოსავალიც იყო სკოლაში მიღებული განათლება, სწორედ ამ განათლების საფუძველზე ეროვნული გამოცდების ჩაბარება, დავინახეთ, რომ დისტანციურ რეჟიმში სკოლა ვერ ართმევდა იმ ვალდებულებებს თავს, რაც რეალურად მას ჰქონდა განათლების მიწოდების კუთხით. ის აბიტურიენტები, რომლებსაც არ ჰქონდათ წვდომა რეპეტიტორებზე ამ დისტანციურ პროცესში იყვნენ, აი მათი ბედი და მდგომარეობა როგორ იქნება საინტერესოა? ამისთვის რა გააკეთა განათლების სამინისტრომ, რომ ყველასთვის თანაბარი პირობები შეექმნა? ეცით როგორ არის, ცოტა შორს წავიდეთ. ახლახან გამოქვეყნდა ძალიან საინტერესო კვლევა მაია ჩანგსანიანის კოჯანაშია სოფიო გორგოძე და რამდენიმე კვლევარი იყო საქართველოს და ყაზახეთის შესახებ იყო ეს კვლევა, სადაც ნაცვლად ჩანს, რომ ეს სისტემა სინამდვილეში არ არის სამართლიანი და ხელმისაწვდომი. ჩვენ როდესაც ეს ეროვნული გამოცდები როდესაც დაინერგა, ეს იყო ძალიან სერიოზული წინგადადგმული ნაბიჯი, იმიტომ რომ კორუმპირებული იყო სისტემა და ხელმისაწვდომობას ესეც ზღუდავდა. თუმცა ამის შემდეგ, ვთქვათ, ის დინამიკა, რაც განვითარდა, აჩვენა, რომ თლად სამართლიანი და თანაბარი პირობები გამოცდებით არ იქმნება, იმიტომ რომ ჩვენ არ გვაქვს თანაბარი და სამართლიანი საგანმანათლებლო სისტემა ზოგადი განათლების ან თუნდაც სკოლამდელი განათლების დონეზე, რაც და სოციალური კაპიტალი, რომელიც სტუდენტს აქვს, ეს იქნება ვთქვათ ოჯახი, სოციოეკონომიკური გარემო, მდებარეობა, საცხოვრებ სოფლად, ქალაქში, დედაქალაქში თუ სხვა ქალაქებში, არის სერიოზული განსაზღვრელი. ამიტომ როდესაც სამართლიანობა
ამაზე ვსაუბრობთ, ეს სისტემა ამ მხრივ, თქვა, კრიტიკას ვერ უძლებს, იმიტომ რომ ეს არ არის სამართლიანი. თუ შევხედავთ გრანტებს, როგორ იღებენ სტუდენტები ამ კვლევაში, მაგალითად მოხსენებულია, რომ 27% თბილისის თბილისიდან თბილისელი აბიტურიენტები იღებენ გრანტს, მაშინ როდესაც სოფლიდან მხოლოდ 10% არის, ხო? ამიტომ, როდესაც სამართლიანობაზე ვსაუბრობთ, ვთქვათ, არგუმენტი ერთ-ერთი გამოცდების თქვა სასარგებლოდ და მეც ისეთი ის აბიტურიენტი ვარ, რომელმაც თქვა გამოცდებამდე ჩავაბარე და ძალიან კარგად ვიცი რამდენად არასამართლიანი და მანკიერი პრინციპში შემიძლია თავისუფლად თქვა იყო ის სისტემა. თქვა გამოცდებმა ეს შეცვალა, იმიტომ რომ გაჩნდა სამართლიანობის განცდა და თუ მანამდე სკეპტიკურად უყურებდა საზოგადოება, ეხლა გამოცდებს მომდევნო წლებში ჰქონდა ძალიან დიდი ნდობა და ძალიან რთულია სისტემის გადმოსახედიდან მასზე უარის თქმა, მაგრამ შეიცვალა ძალიან ბევრი საკითხი, მათ შორის გაიზარდა ძალიან უთანასწორობა სკოლის მხრივაც. მე მაგალითად საერთაშორისო კვლევებზე ვმუშაობდი, ნაიქში ვმუშაობდი ადრე და იქ თქვათ თავიდან როდესაც ვატარებდით კვლევას, სოფლად და ქალაქად მცხოვრებ ბავშვებს შორის საშუალო ქულაში განსხვავება იყო 6 ქულა. თუმცა მერე 4 წელიწადში ერთხელ ვატარებდი, 4 წლის მერე ეს განსხვავება გაიზარდა 60 ქულამდე. როდესაც ჩვენ აქვს ასეთი უთანასწორო მდგომარეობა ქვეყნის მასშტაბით, მაშინ გამოცდების ისევ სამართლიან ინსტრუმენტად განხილვა თუ სამართლიანი აღარ გამოდის. ძალიან საინტერესო კვლევის შესახებ საუბრობთ ნათია, ჩვენ შეგვიძლია სხვა გადაცემის პირობებში, სხვა შემთხვევაში ვისაუბროთ კონკრეტულად ამ კვლევის შესახებ, თუმცა რაც შეეხება კონკრეტულად იმ რეალობას, რომლის წინაშეც აბიტურიენტები დადგნენ გასული გუშინდელი ცნობით, რომ დაუბრუნდათ აბიტურიენტების სურვილი ძირითადად არის მიუხედავად მისა თუ კონკრეტულად რომელ რეგიონში ცხოვრობენ, ქალაქში თუ სოფლად, მათი სურვილია ძირითადად რომ მოახერხონ მათი შესაძლებლობების მაქსიმალური რეალიზება და ჩვენება გამოცდების პირობებში. თქვენ პირველი კითხვის ფარგლებში საუბრობდით სტრესის შესახებ, რომ სტრესი არის ბუნებრივად თანდევი, ასე ვთქვათ, ფაქტორი გამოცდებზე, როდესაც საუბრობთ. აი კონკრეტულად რეკომენდაციები, რაც წელს უნდა გაითვალისწინონ აბიტურიენტებმა, ეს დამატებითი სტრესი როგორ აისახებ და მათ სურვილზე, რომ შეძლონ საკუთარი შესაძლებლობის მაქსიმალურად ჩვენება, ასე ვთქვათ, საგამოცდო პროცესის ფარგლებში. ძალიან რთულია რეკომენდაციების მიცემა, იმიტომ რომ თქვი რომ ეს მარტივი პროცესია, არ სად არ არის, არცერთ პირობებში არ არის. და ძალიან მნიშვნელოვანია წინასწარი განწყობებით ფოკუსირდნენ იმაზე, რა ამოცანაც აქვთ და ეცადონ მაქსიმალურად სათავისოდ გამოიყენონ, თქვა, ის სიტუაცია რაც არის. ბუნებრივია აქ, თქვა, საზოგადოების განწყობაც ძალიან მნიშვნელოვანი არის. რაღაცნაირად ძალიან მარტივია პრინციპში იმის თქმა, რომ რაღაცა უფრო მეტის გაკეთება შეიძლება და სხვაგვარად შეიძლება და მაგრამ ეს არის მოცემულობა, რაც გვაქვს, სავარაუდოდ ეს მოცემულობა არ შეიცვლება ამ აბიტურიენტებისთვის სამწუხაროდ, ასე მოკლე დროში ეს ალბათ ვერ შეიცვლება, იმიტომ რომ ეს ლოჯისტიკურად არის უზარმაზარი ტვირთი და ძალიან დიდი პროცესი. თუმცა ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი ბიძგი იქნება იმისთვის, როგორც ზოგადად განათლების სისტემისთვის, რომ დავიწყოთ საუბარი ალტერნატივებზე, სამართლიან ალტერნატივებზე, მათ შორის არამხოლოდ თქვა დისტანციურ სწავლებასთან დაკავშირებით, არამედ აი ამ ინსტრუმენტებთან დაკავშირებით და სხვადასხვა რეგულაციებთან. ნათია, ასე ბოლო კითხვით მინდა გადმოვიდეთ თქვენთან, აი ლოგიკურად ამისკენ წაიყვანეთ საუბარი. ესე კითხვა ეხება შემდეგს, თქვენ თქვით რომ მნიშვნელოვანია ეს პროცესი, რაც ჩვენმა განათლების სისტემამ გავლო, ამ პროცესის ანალიზი. ბუნებრივი ანალიზი ჭირდება კვლევას, როდესაც გარკვეული ტიპის ინფორმაციას შეაგროვებ და შემდეგ ამის შემდეგ უკვე გამოკვეთავ რა პრობლემები იყო და რა შეიძლება მომავალში გაკეთდეს. მე როგორც მაქვს ინფორმაცია, თქვენ ამ მიმართულებითაც საქმიანობთ, რომელიც განათლების კვლევას ეხება, ორგანიზაციაში ხართ, საინტერესო ამდენ მნიშვნელოვანია თვითონ განათლების პოლიტიკის კვლევა, მისი გრძელვადიანი თუ მოკლევადიანი მიზნების მისაღწევად და ამით დავასრულოთ თქვენთან საუბარი.
კვლევა მნიშვნელოვანია, კვლევის შედეგების ანალიზი და ინტერპრეტაცია ძალიან მნიშვნელოვანია. ხა ეს ძალიან ლოგიკური არის და თითქოს ყველამ ვიცით, თუმცა ჩვენი განათლების სისტემა სამწუხაროდ არ ითვალისწინებს იმ შედეგებს, რასაც სხვადასხვა კვლევის ფარგლებში ვნახულობთ. საკმაოდ ხისტი არის და ძალიან ხშირად პირადად მიჩნდება ესეთი შტაბეჭდება, რომ არის რაღაცა მონაწილეობითი ინსტრუმენტები, თუმცა ეს მონაწილეობითი ინსტრუმენტები არ არის პოლიტიკის დაგეგმის ინსტრუმენტები. ძალიან რთული არის განსაზღვრა, როგორ ხდება პოლიტიკის შემუშავება, ვინ შეიმუშავებს. ჯერთი იმასაც უნდა შევეხოთ, რომ მინისტრები ძალიან სწრაფად იცვლებიან, გაურკვეველია რა მიზეზით იცვლებიან, რა ხედვა აქვს ახალ სამინისტროს. ეს ინსტრუმენტები, რაღაცა ინსტრუმენტებით არ არსებობს და არც ინსტიტუციური მეხსიერება არ არსებობს სამინისტროში და რაღაც გაუმჭვირვალე პროცესები ხდება საბოლოო ჯამში. მიუხედავად იმისა, რომ ცდელობები ნამდვილად არის, რომ რაღაც საკონსულტაციო საბჭოები, კომისიები და ასე შემდეგ შეიქმნას, მაგრამ ეს სისტემა ჯერჯერობით ვერ ვიტყვით, რომ რაღაცნაირად თანმიმდევრული არის, ნათელი არის, თქვა რა ლოგიკას მიყვება, რა ინსტრუმენტებს იყენებს და რამდენად იყენებს იმ მონაცემებს, რაც აქვს. ქვეყანა საკმაოდ ძვირი უჯდება სხვადასხვა კვლევები, განსაკუთრებით საერთაშორისო კვლევები, ეროვნული დონის შეფასებებით ტარდება და ძალიან მნიშვნელოვანია ვანიარი განათლების პოლიტიკის შემუშავების დროს ის ადამიანები, ვისაც გადაწყვეტილების მიღება ევალება, კარგად იცნობდნენ ამას. ჩვენ მქონდა პრობლემები ამ მიმართულებით გარკვეულ პერიოდებში, როდესაც თქვა ეს კვლევები თალკე მიდიოდა სხვა მიმართულებით და გადაწყვეტილების მიღება სხვა მიმართულებით. თუმცა კარგი ის არის, რომ ასეთი მონაცემები გვაქვს. ეხლა უნდა ვისწავლოთ, როგორ შეიძლება ეს მონაცემები გამოვიყენოთ და რა მონაცემები გვჭირდება ზოგადად სისტემის გაუმჯობესებისთვის. ძალიან ბევრი თემა გამოიკვეთა ნათია, რაზეც შეგვიძლია კიდევ არაერთხელ ვისაუბროთ სხვა გადაცემების ფარგლებში. დიდი მადლობა, რომ იყავით დღეს ჩვენი სტუმარი. მაყურებელს შევახსენებ, ნათია მშვანანაძე განათლების მკვლევარი იყო ჩვენი სტუმარი და ვსაუბრობდით ეროვნული გამოცდების ჩატარების ფორმატის შესახებ და ასევე ზოგადად განათლების პოლიტიკის. მადლობა ნათიას კიდევ ერთხელ, წარმატებებს ვუსურვებთ. და ჩვენ მარიამ და გადავდეთ შემდეგ თემაზე. ეს თემა გუშინდელ ჰეშტეგს უყურეთ, ფაქტობრივად გაგრძელება, ეხება სოფლის მეურნეობის საკითხს და ანტიკრიზისულ გეგმას, რომელიც სოფლის მეურნეობისა და გარემოს დაცვის სამინისტრომ შეიმუშავა. ჩვენ აი ამ საკითხზე ვისაუბრებთ, ასევე ვისაუბრებთ თუ პანდემიამ რა რეალობა შექმნა პროდუქტის მიწოდებასთან და მოხმარებასთან დაკავშირებით და მთავარი მიმართულება არის ეროვნული წარმოება. ამისთვის ჩვენ ყავს სტუმარი სტუდიაში, სოფო დიასამიძე, რომელიც ასოციაცია ფორეჯის გამგეობის თავმჯდომარეა. შეგიძლიათ მოგვიზანდეთ, შემოგვიერთეთ. მოგესალმებით. გამარჯობა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მნიშვნელოვან თემაზე ვსაუბრობთ, ეროვნული წარმოება და ფაქტობრივად საკითხება, საკითხი, რომელიც განსაკუთრებით გამოიკვეთა პანდემიის პირობებში. ჩვენ ამ თემას დეტალურად გავივლით, თუმცა უპირველეს ყოვლისა აუცილებლად უნდა გკითხოთ თქვენთვის პირადად, როგორი იყო პანდემიის პირობებში, ასე ვთქვათ, მოღვაწეობა და მუშაობა თქვენი საწარმოს პირობებში, რა სირთულეები გამოიკვეთა და გამოწვევები განსაკუთრებით პანდემიის დროს. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მოკლედ, როგორც ყველა დარგს მეთევზეობას ვერ აღვარა გვერდი აი ამ პანდემიის კრიზისმა, სამწუხაროდ ჩვენ დაგვენთხა ის პერიოდი, რომ პირველები ვიყავით წარმოება, ანუ საწარმო გავაკეთეთ ერთი წლის წინ, ჩასასმელი მასალა მოვამზადეთ ნოემბერში და უკვე აპრილიდან, აპრილის შუა რიცხვებში მომზადებოდით აი ამ ლიფსიტის რეალიზებისთვის. ამიტომ დაგვენთხა საკმაოდ ცუდი პერიოდი, ვერ მოხდა მისი რეალიზება, ამიტომ ჯერ ისევ ფერმერებში ის პროდუქცია, რომელიც მათ გამოზარდეს, ისევ ვერ გაყიდეს, იმიტომ რომ კრიზისი იყო, აღარ იყო, ჩვენთან ძირითადად გათვლილი არის ტურიზმზე. იქ შეიქმნა პრობლემა რეალიზების დაიკეტა სასტუმროები, ძირითადი მომხმარებელი ვინც იყო აი ამ თევის პროდუქტების, ამიტომ შეგვექმნა რაღაც გარკვეული პრობლემები, თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენ რაღაც ხელი ჩავიქნეთ პირიქით. პირიქით ახლა გაცილებით უკეთესი საშუალება გვაქვს იმისი, რომ ადგილობრივი ბაზარი ჩავანაცვლოთ იმპორტით. იმიტომ რომ მოგახსენებათ, თევზი დღეს რაც პროდუქცია ჩვენთან იყო ძირითადად ბაზარზე, ეს იყო 98% იმპორტირებული, რაც საკმაოდ შემაშფოთებელი ციფრია.
ამიტომ დღეს როდესაც ვერ ხდება ქვეყანაში იმპორტი თუნდაც მეზობელი თურქეთიდან სასამხრეთიდან და ასე შემდეგ ახლა ფარმერებს აქვთ იმის რესურსი რომ რეალურად გამოიყენონ ეს პერიოდი იმისთვის რომ ადგილობრივ ბაზარზე დაემკვიდრონ თავი ანუ სხვა კუთხით უნდა მიუდგნენ ავი ამ კრიზისს სადაც მათ შესაძლებლობა ექნებათ თავიანთი პროდუქციის რეალიზაციას სოფო ჩვენ გვაინტერესებს ასე შემდეგ თქვენ თქვით რომ პრობლემა ყოველთვის მსგავსების პრობლემა როდესაც არის ხმე პანდემიაზე მოგსაუბარი ყოველთვის არის რაღაც კუთხით უიმედო და მესმის ბუნებრივი ადამიანური ფაქტორია კრიზისი როდესაც შენ ვერ უკეთებ რეალიზაციას იმ პროდუქტსაც თელეს განმავლობაში შომდი რთულია თუმცა ამ დროს ჩდება ახალი შესაძლებლობებიც დამოკიდებულებები აი თქვენი ხედვით თქვენ დაიწყეთ უკვე ერთგვარი საუბარი იმ შესაძლებლობებზე რაც ადგილობრივი ფერმერებისთვის გამოჩნდა აი თქვენი მიმართულებით მეთევზეობის მიმართულებით რა არის ეს შესაძლებლობები და როგორ უნდა გამოვიყენოთ ისინი მოგეხსენებათ ახლა ხშირად სამწუხაროდ თავს როგორც პირველად მოხმარების პროდუქტს არ უყურებენ ხოლმე იმიტომ რომ გონიათ რომ ეს არის ფუფუნების საგანი გამომდინარე საკვები გამომდინარე იქიდან რომ საკმაოდ ძვირია მისი თვითღირებულება ანუ აი ეს ყველაფერი არის ჯაჭვური პრობლემა რაც არის მეთევზეობაში რომელზეც არაერთხელ გვისაუბრია ჩვენ და კიდევ ერთხელ ვიძახიროთ ის არსებული მდგომარეობა რაც დღეს იყო და შექმნა პანდემიამ ფერმერმა დიახტორაც უნდა გამოიყენოს იმიტომ რეალურად ხო მოგახსენება ჩვენ ორი ეს პრობლემები ხლა არ დაწყებულა მეთევზეობა არც პანდემიამდე იყო გადასარემ მდგომარეობაში პირიქით ძალიან ცუდი კრიზისში ვიყავით ჩვენ 2017 წელს დაიწერა სტრატეგია სოფლაჭერის სოფლისმეურნეობის სამინისტროს მიერ რომელსაც აი სამწუხაროდ დღემდე თაროზე არის ეს შემოდებული და არ განიხილება რადგანაც იმიტომ რომ თევზი კიდევ ერთხელ გამეორდები არ აღიქმება როგორც პირველადი მოხმარების პროდუქტი ამიტომ ეს თემა რაც სახელმწიფოს უნდა გაეკეთებია მეთევზეობაში ორგანიზაცია ფორეჯმა რომელიც ჩვენ წლები აკვაკულტურის განვითარებაზე მუშაობთ და მუშაობთ აბსოლუტურად სწორი მიმართულებით მე ვფიქრობ იმიტომ რომ ერთ-ერთი თემა იყო ჯანსაღი გენეტიკის წარმოება ია როდესაც კვლევებს ატარებდნენ იგივე უცხოელი ექსპერტები როდესაც ჩამოყავდნენ პირველი თემა ის იყო რომ გაკეთებულიყო ინკუბატორი სადაც გამოყენილი იქნებოდა ჯანსაღის სუბსისხლის ლიფსიდა რომელიც ფერმერს აძლევდა იმის შესაძლებლობას რომ აი ეს სწრაფი ტემპი დანაკარგები შემცირებინა სწრაფად გაეზარდა პროდუქცია შესაბამისად თავისი ღირებულებაც იქნებოდა დაბალი და ხელმისაწვდომი სტანდარტით დიახ და ხელმისაწვდომი იქნებოდა მოსახლეობისთვის ჩვენაც თქვენ დაიწყეთ ასე თქვა ჯანსაღი ლიფსის წარმოება და როგორც აღნიშნეთ მანამდე მეთევზეობა როგორც დარგი არც პანდემიამდე იყო დიდად განვითარებული თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ როგორ უნდა განვითარდეს ეს დარგი და როგორ უნდა აღმოჩნდეს უფრო მეტად ყურადღების ცენტრი ჩვენ როგორ წარმოგიდგენიათ სიმართლე გითხრათ ჩვენ ამ მიმართულებით მივდივართ ჩვენ წარმოგვიდგენია ისიც რა როლი უნდა ჩაერთოს სახელმწიფო აი ამ პროცესში რა როლი უნდა შეითავსოს ფერმერმა ჩვენ ეს ყველაფერი წარმოგვიდგენილი გვაქვს ჩვენ მივდივართ სწორი მიმართულებით ის როდესაც სახელმწიფო უნდა დამდგარიყო იქამდე რომ გაეკეთებინა გაეკეთებინა იგივე სანაშენო მეურნეობა ეს ჩვენ ამ ასოციაციამ გააკეთა ჩვენი ორგანიზაცია დღეს მუშაობს მობილურ ლაბორატორიაზე რომელიც უდიდესი პრობლემა არის თევზის დაავადება რომელსაც რომელმაც გამოიწვია თითქმის 70-80% მეურნეობების გაჩერება აი მუშაობთ ამაზე რომ ეტაპობრივად აღვადგინოთ მოთქვა მოგეხსენებათ ახლა მიიღეს კანონი აკვაკულტურის შესახებ რომელიც 2024 წელს უკვე ამოქმედდება მაგრამ თუ ჩვენ ამ კანონს არ დავხვდებით რაღაცა საჩუქრობ მომზადებული ისევ ის კანონი იქნება უმოქმედო იმიტომ ფიზიკურად ვერ გამოიყენებენ ამიტომ ის შესაძლებლობა დღეს რაც აქ ფერმერს ის რესურსი რაც აქ სახელმწიფოს ჩვენ არ ვილაპარაკობთ დღეს რომ ჩვენი არ არის კერძო ბიზნესი ჩვენი არის მეურნეობების განვითარებაზე ორიენტირებული ორგანიზაცია რომელიც ცდილობს რომ ის საწარმო რომელიც ჩვენ გვაქვს დღეს ქედის მუნიციპალიტეტში შვიდი ოჯახი არის დასაქმებული რომელიც პანდემიის პერიოდშიც არ შეჩერებულა ჩვენთან მუშაობა პირიქით არც ერთ თანამშრომელს არ დაგვიანებია ხელფას ყველაფერს ვაკეთებდით იმისთვის რომ მაქსიმალურად შეგვენარჩუნებინა სტაბილურობა აი სახელმწიფო თავის როლი უნდა გაითავისოს ამ თვალსაზრისით და მარტო ფორეჯი თუ სახელმწიფო მზაობა არ იქნება ვერაფერს ვერ გააკეთებს თევზი და თევზ პროდუქტები არ არის ის თემა რომელზეც შეიძლება ასეთი უგულებელყოფა იყოს იგივე სახელმწიფო სოფო მე მაგათად მახსენდება ცენტრალური ცენტრალური მთავრობის მე გულისხმობ გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრის განცხადება რომელიც გიორგი ახალისთან ერთად გააკეთა რომ სოფლის მეურნეობა როგორც ეკონომიკის მნიშვნელოვანი დარგის განხილვის თვალსაზრისით ამ ეტაპზე დღის წესრიგში არ დგას ესეთი ტიპის განცხადება გააკეთა თუმცა ჩვენ გვაინტერესებს შემდეგი თვითონ სახელმწიფო იმ რისკების დაზღვევისთვის ასაკეთებს რაც აი ამ დარგში არსებობს თქო ფერმერს როგორ ეხმარება და რაში გამოიხატება ეს რისკები სიმართლე გითხრათ დღევანდელ გამოსვლას პრემიერის მეცუსმენდი და ვფიქრობდი რომ ან სხვა რაღაცა სხვა კუთხით მესმოდა რაღაცა იმიტომ რომ ზაობა არის
ასე სწორად არ მიდის ეს პრობლემა იქამდე, სადაც უნდა მივიდეს, რაც მეთევზეობაში არის, იმიტომ რომ სიმართლე გითხრათ, დღეს რო გითხრათ რაღაც მოგიყვით, სახა მეც გამიხარდება ძალიან რომ მქონდეს მოსაყოლის, რომ სახელმწიფომ ეს გააკეთა მეთევზეობის დარგისთვის, განვითარებისთვის, სახელმწიფოს აი ამ საკითხში აქვს მზაობა და ასე შემდეგ, ვერ ვიტყვით, იმიტომ რომ ფიზიკურად არ ყოფილა, კიდევ ერთხელ ვიძახი, დახმარება კი არა. ხშირად მწყდება ხოლმე ამაზე, გულებს შემფასებლებით დაუკარგეთ იმ საქმის, რომელიც მნიშვნელოვანია დღეს ჩვენი ქვეყნის ეკონომიკისთვის. ჩვენ მარტო ტურიზმზე არ გვაქვს გათვლა. ის რაც არის ტურიზმზე დამოკიდებული, არ შეიძლება მიაბა მთლიანად ჩვენი ეკონომიკა მიაბას ტურიზმს. მე ყოველთვის ვამბობდი და როდესაც მეთევზეობის დარგის განვითარებაზე მე 10 წელია უკვე ამ სფეროში ვარ და ვლაპარაკობდი, ხშირად მითქვია ეს, რომ ძალიან მიხარია რომ ტურისტები ჩამოდის და მათ დანახარჯებს თითებზე ვითვლით, მაგრამ ის თანხა, რასაც ისინი თავს პროდუქტებში, მე კონკრეტულად შემიძლია ჩემს თემაზე ვისაუბროთ, თავს პროდუქტებში ხარჯავდნენ, ისევ თავიანთ ქვეყანაში გაედინებოდა, გამომდინარე იქიდან, რომ ის პროდუქტი იყო ყველა იმპორტირებული, ანუ ადგილობრივი წარმოება არ იყო. არ შეიძლება ერთჯერადად მესმის კარგია ჩითილები, მესმის ყველაფერი კარგია, ყველა დარგს უნდა შეეხოს, მაგრამ მეთევზეობა კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ არის ის დარგი, რომელიც ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებისთვის საკმაოდ მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩვენთან ახლა დღეს ვითვლიდით სხვათა შორის, რომ თუ ჩვენთან თევზის წარმოებას განვავითაროთ, იმ სოფელში, იმ პატარა სოფელში, სადაც ჩვენ საწარმოებს, სხვადასხვა პროდუქციას აწარმოებს იქ ფერმერი, იქ არის სიმინდი, იქ არის პომიდორი კი და ასე შემდეგ. იმას შეუძლია პარალელურად იქ მოყვანილი ნატურალური პროდუქტი ადგილობრივმა ტურისტმა, რომელიც ისევ ჩვენი ქვეყნიდან შემოვა. სწორედ ძალიან მნიშვნელოვანია ეს დარგი, როგორც აღმოჩნდა, როგორც ქვეყნის ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესებისთვის, ასევე ერთგვარი შიდა პროდუქტი იქნება ადგილობრივი მიწოდების. აი, საინტერესოა, როდესაც გახდა ცნობილი ანტიკრიზისული გეგმა სოფლის მეურნეობის მიმართულებით, კონკრეტულად ეს დარგი, მეთევზეობა, რამდენად აღმოჩნდა ამ გეგმაში? სამწუხაროდ ვერ აღმოჩნდა, კიდევ ერთხელ არ მინდა ბევრჯერ გამომივიდეს და გამეორებაში ჩამეთვალოს, იმიტომ რომ სამწუხაროდ კიდევ ერთხელ ვიძახი, რომ მეთევზეობა არის დარგი, რომელსაც არ აღიქვამენ როგორც მნიშვნელოვან დარგად, არა და ნებისმიერ განვითარებულ ქვეყანაში, შეგეთახა მეზობელი თურქეთი, იგივე ჰიდრორესურსები აქვს, რაც ჩვენ, შეიძლება ჩვენი გაცილებით უკეთესი ქონდეს, როგორ განავითაროს ეს დარგი, ჩვენ ანუ ექსპორტზე მუშაობენ გადასარევად, სასომხეთი, ყველაფერს თავი დავანებოთ, ახლა ისრაელში ვიყავით რამოდენიმე წელს უკან და ქვეყანას, რომელსაც წყალი არ აქვს, ექსპორტზე მუშაობს, თევზე, ჩვენ ამ ხელა ბუნებრივ რესურსებს ვერ ვიყენებთ, ეს არის ცუდი. მე კიდევ ერთხელ ხაზგასმით მინდა ვთქვა, რომ ის კი არა რომ ფორეჯმა კონკრეტულად სოფოდია სამეძებ ბიზნესი განავითაროს, ჩვენ ამაზე არ გვიფიქრია, ჩვენ ამაზე არ ვთქვა, ჩვენ რას ვითხოვთ, ჩვენ ვეხმარებით სახელმწიფოს მეთევზეობის დარგი განავითაროს, ვაწვდით ინფორმაციას, რა პრობლემები არის, სად ხედავთ მათ თავს, სად არის ფერმერი, თუნდაც ფერმერებთან მიმართებაში მე ხშირად მითხვია, რომ ყველა ფერმერი არის ფერმერები მეთევზეობაში, რომლებიც რეალურად მხოლოდ გასართობად აქვთ ეს და ის დღეს ფერმერად არის აღრიცხული, ახლა რო ნახოთ რეესტრი, რომელიც სამტოლა თევსაც კი ვერ აწარმოებს წელიწადში, მხოლოდ ერთობა და ეს არის სამოყვარულო მისთვის, ის ფერმერად არის აღრიცხული და რეგისტრირებული სტატისტიკაში იყო საკმაოდ ფერმერად კი არა და ანუ მშენებლად თევზის მშენებლად სტატუსი როგორც ფერმერი, როგორც იცით დღეს ისე არ არის გასაგანია. ჩვენ გვაინტერესებს კიდევ ერთ საკითხი, ბუნებრივია თქვენთან საუბარში გამოიკვეთა ისიც, რომ ქვემოდან მოდის დაინტერესება, რატომ ხოც რომ სახელმწიფოებმაც გამოიჩინოს ინიციატივა რაღაც მიმართულებით, მოსახლეობა რომელიც დაინტერესებულია აი ამ ტიპის დარგი და მეურნეობა განავითაროს, თუმცა მეორე საკითხი განათლება. ამ შემთხვევაში ამოდის სახელმწიფოს როლიც, გულისხმობ იმას, რომ თქვენთვის მნიშვნელოვანია სპეციალისტი, რომელიც თუნდაც ბიოლოგიური თვალსაზრისითაც იზრუნებს იმაზე, რომ ის საქმე, რასაც თქვენ ეწევით, მინიმუმ ლაბორატორიები იქნება, იქნებიან დარგის სპეციალისტები. აი ამ კუთხით, თუნდაც ზოგადი განათლება, უფრო პროფესიული განათლების კუთხით, რა ვითარება გვაქვს თქვენ სპეციალისტები, ზირთად საიდან გყავთ? ანუ არიან ადგილობრივები თუ ზოგადად ვიწევთ საერთაშორისო ურთიერთობებს? ეხლა მეთევზეობაში არის ორი მიმართულება, ეს არის ერთი უმთავრესი საკითხი, არის იქტიოპათოლოგია, რომელიც ისწავლობს თევზის დაავადებებს, რაც პრობლემურია და რასაც ჩვეულებრივი ფერმერი და თუნდაც მე, რომელიც 10 წელი ამ სფეროში ვარ, ამას ვერ განსაზღვრავ, ჩვენ მხოლოდ მომშენებლები, ანუ ამათი გამიჯნა უნდა მოხდეს. წლებია ვსაუბრობთ ჩვენ იქტიოპათოლოგიის პრობლემას და ამაზე გქონდა რამოდენიმეჯერ განხილვა, რომ გავაგზავნოთ აქედან სპეციალისტურ უცხოეთში და მოამზადოთ, ეს არ არის გამართლებული, იმიტომ რომ იქედან უნდა ჩამოვიყვანოთ, ჩვენი ადგილობრივი პირობები უნდა შეისწავლოს, აქვე უნდა გადამზადდეს ეს კადრები, რომ ის თანხა, რასაც სახელმწიფო იქნება, ეს გრანტი იქნება თუ ასე შემდეგ, არ იქნას წყვილად წყალში გადაყრილი თანხა, იმიტომ რომ სწორი მიმართულებით უნდა დავდგეთ ამაზე. ჩვენ ახლა გითხარით, ახლა მუშაობთ მობილურ ლაბორატორიაზე,
მოგახსენებათ აჭარაში გვაქვს სოფლის მეურნეობის სამინისტროს აკვლევითი ლაბორატორიული ცენტრი, რომელთანაც მე მაგალითად მხოლოდ იმაზე, რაზეც ხელი მიგვიწვდება, ეს არის წყლის ანალიზები, თანამშრომლობთ და საკმაოდ კარგად ურთიერთობთ, აი იქ არის სპეციალისტები, რომელთა გადამზადება შეიძლება ამ კუთხით მოშენება. ფერმერი თუ არ მიჩვენ გარდა იმისა, რომ ვაწარმოებთ სიფსიტას, ასევე ვაკეთებთ ტრენინგ ცენტრებს, სადაც ადგილზე როგორც თეორიულად პრაქტიკულადაც ისწავლიან თევზის გამოცდას, ასევე მუშაობთ, უნდა გავაგრძელოთ მუშაობა სასაქონლო თევზის გამოცდას და პრაქტიკულად ნახავს ამას ფერმერი, რა პერიოდში შეიძლება დაიდოს ამის შედეგი. ეხლა ჩვენ სპეციალურად კიდევ ერთხელ ვიძახით, ჩვენი ორგანიზაცია რატო არ არის ბიზნესზე ორიენტირებული, ჩვენ სპეციალურად შემოვიტანეთ საფრანგეთს და ძვირადღირებული ქვირითი, რომ ფერმერ შედეგი ინახა ჩვენსგან წაღებული ჩასასმელი მასალით, ანუ ლიფსიტით, რაც შეიძლება სწრაფ დროში გაეზარდათ, ეს რომ შედეგი მიიღო მალევე. ანუ ჩვენ ეს გავაკეთეთ ისევ ფერმერისთვის, გავაკეთეთ ახალი გენეტიკური ჯიში, რომ შემოვიტანეთ, რომელიც ამ დანათესავებულ გენეტიკას მთლიანად გადაფარავდა. ამას წლები ჭირდება, მესმის ახლა ფერმერის ცნობიერება ძალიან რთული აქამდე რომ მივიდეს, მაგრამ თუ ჩვენ ამას სხვა კუთხით არ მივაშველებით, მე მესმის ჩვენი როლიც, როგორც ასოცი, ჩვენ უნდა ვიყოთ ჩამავალი ფერმერსა და სახელმწიფოს შორის. გვესმის ესეც კარგად გვაქვს შეთავსებული, მაგრამ ყველაფერს ფორეჯი, რაც არ უნდა ვეცადოთ ჩვენ სახელმწიფოს ხარდაჭერის გარეშე, არაფერი არ გამოგ ძალიან დიდია, აი ამ დარგის განვითარებისთვის სხვადასხვა მიმართულებით აქტიურად მუშაობთ. აუცილებლად უნდა ვკითხოთ, რა სურვილი გექნებათ ახსენეთ კიდეც უფრო მეტად დაინტერესდეს სახელმწიფო ამ დარგით, ამ დარგის განვითარებით, მომხმარებლების მიმართაც რა სურვილები გექნებათ, ესეც საინტერესოა. და მე აუცილებლად ვკითხოთ, მე პირადად ალბათ მე ძალიან მიყვარს ეს რეალიტეთ, აი ძალიან ხშირი მომხმარებელი ვარ, აი პრაქტიკული რჩევებით რო გვითხრათ ერთი ორი როგორ გავარჩიოთ კარგი თევზი ცუდი თევზისგან და რიგ ხელმძღვანელოს სპეციალისტების თემას დავასრულოთ. მანამ სანამ სპეციალისტების ძიებას დავიწყებდით ფერმერში გადამზადებას და ასე შემდეგ, სასურველი იქნებოდა საჯარო მოხელეები ყოფილიყო, ჯერ სწორი შეფასებები, ანუ რაღაც დოზით იმათაც გაევლოთ ეს დარგს, როდესაც აფასებთ, თუნდაც სხვადასხვა პროექტებში როცა იღებთ მონაწილეობას, ძალიან მნიშვნელოვანია ვინ გიფასებს აი ამ პროექტს, აი ამ ხედვას და ასე შემდეგ, ძალიან მნიშვნელოვანია საკითხი. სასურველი იქნებოდა და ძალიან ვისურვებდი იმას, რომ სახელმწიფოსაც ყავდეს ისეთ სპეციალისტები ჩართული, ვინც სწორი შეფასებლები იქნებიან სხვადასხვა დარგების და მათ შორის მეთევზეობის, მე კონკრეტულად ამაზე ვსაუბრობ. რაც შეეხება მომხმარებლის თემას, თქვენ მოგეხსენებათ, ჩვენ წელს პანდემიამ ერთ-ერთი პრობლემა გამოიწვია კიდე ის, რომ ვერ ჩავატარეთ თევზის ფესტივალი, რომელსაც აქტიურად 4 წელია უკვე ვატარებდით ჩვენი ორგანიზაცია. ეს რას ნიშნავდა? ჩვენ დარგის პოპულარიზაციას უწევდით მხარდაჭერას. მოგახსენებათ, ახლა ჩვენთან როგორც თევზის მოხმარების კულტურა არ არის ისეთი, როგორც არ დაუშვათ სხვა ქვეყნებში, და იმიტომ რომ თავიდანვე განსაზღვრეს, ახლა ზღვისპირა ქალაქში არ ტარდება, თუ ტარდება ახლა თევზის ფესტივალი, თაფლის ფესტივალი, ღვინის ფესტივალი, როგორ შეიძლება არ ჩატარებულიყო თევზის ფესტივალი, და აი ამ იდეით წამოვედით ხოლმე და აი ცნობიერება ისე მომხმარებ. ახლა ჩვენ მოთხოვნა უნდა გავაჩინოთ, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, თუ ჩვენ აი ამ ჭიდილში ვიქნებით, თუ სულ იმპორტზე ვიქნებით დამოკიდებული, თუ ფერმერი ისევ არასწორად გაზრდის ამ თევზს და თევზის გამოზრდა იმდენად ძვირი დაუჯდება, რომ არ იქნება ჩვეულებრივად ის ფერმერისთვის, ეს მოსახლეობისთვის ხელმისაწვდომი, ისევ აქ დავრჩებით. ჩვენ რატო ავიღეთ ის კურსი, რომ სწორად გამოგვეზარდა თევზი, იმიტომ რაც უფრო ნაკლებ დროში ზრდი თევზს, ეკონომიურად დათვლილია ხა ყველაფერი, რაც უფრო მოკლე დროში ზრდი თევზს, გაცილებით უფრო ნაკლები დანახარჯი გაქვს და შესაბამისად ფიზიკურებულებას უფრო ქვემოთ ჩამოდის და ის გახდება ყველასთვის ხელმისაწვდომი. რჩევებს არ ჩე, ეხლა სიმართლე გითხრათ, მე მხოლოდ ჩემს წარმოებულზე შემილია. ოდესღაც აი ფესტივალთან დაკავშირებით, რომელიც პანდემიის გამო არ ჩატარდა წელს, ხო არ ფიქრობთ სამომავლოდ? კი, აუცილებლად არა, აუცილებლად მე დარწმუნებული ვარ, რომ კოჭი ტერიტორიულად ჩატარდება. ნინოს თალის მიმდებარე ტერიტორიაზე ვატარებ, საკმაოდ ლამაზი გამოდიო და ყოდა საზოგადოება ელოდებოდა რაღაც განსაკუთრებულ სახელს, ესეც ყველაწლიურად ვიზრდებოდით ჩვენს და გვინდოდა, რომ უფრო კარგი გამოსულიყო. ფიქრობთ, ახლა მე სიმართლე გითხრათ, საკმაოდ ისეთი ვარ, ოპტიმისტი ვარ და ფიქრობ, კორონავირუსი ჩვენ გავაცილეთ უკვე და სექტემბერში ვერაფერ, თუ ახლა რაღაც რეგულაციები არ დაწესდა, ვერაფერი ვერ შეგვიშლის ხელს. აი ამ ფესტივალის ჩატარებაში ძალიან გვინდა, რომ წელი წადი არ ჩავავდოთ ამის, რომ მნიშვნელოვანია ეს თემაც. ეხლა ხშირად იტყვიან, მე ასე ვამბობდი ხოლმე, რომ ეხლა მაშინ როდესაც ფესტივალის გაკეთება დავიწყეთ, რომ პირველი იდეა რო წამოვიდა თავში, ვფიქრობდი, რომ ეხლა ფესტივალი როგორ შეიძლება გააკეთო ისეთ დარგზე, რომელიც ხელოვნურ სუნთქვაზე გვაქვს მიერთებული, მეთქე ან გადაგურჩება მეთევზეობა ან არა, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიძახი, რომ აი ეს ოპტიმიზმი მაძლევს იმის შესაძლებლობას, მაგრამ რამინდა საბოლოო ჯამში ვთქვა, რომ
ეს მეთევზეობის დარგის განვითარება არ არის ვიღაცის პირადი ინტერესი. ეს არის წმინდა სახელმწიფოს თემა, სადაც ჩვენ ვდგავართ აი ამ საგარაჯოზე და ჩვენ გვინდა რომ აი ამის განვითარებაში სახელმწიფოს დავახვალოთ და ფერმერმაც სწორად გაიგოს ქმნით იმ ეკონომიკურად მნიშვნელოვან პროდუქტს, რომელიც მნიშვნელოვანია კიდევ ერთხელ ვიძახი და შეუძლია საკმაოდ დიდი როლი ითამაშოს ჩვენი ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებაში. ამიტომ რაც შეიძლება მეტი ყურადღება ჭირდება ამ დარგს, მეთე ეს სლოგანები ნახულობენ ქუჩაში, ლამაზ ქუჩაში ვიყურო, მეთევზეობა არის დარგი, რომელიც საჭიროებს განვითარებას, რომელსაც ჭირდება ხელშეწყობა. კიდევ ერთხელ ვთქვი, ჩვენ არ ვწუწუნებთ იმას, რომ აი ეს რა გვეშველება ახლა მე პირიქით ვამბობთ რომ განვითარდეს შრომობთ იმისთვის რომ დარგი განვითარდეს და არა ჩვენი ფინანსური შემოსავლისთვის. რეალურად შრომობთ იმისთვის რომ აი ეს შვიდმა ოჯახმა რომელიც იმ საწარმოში არ დაკარგოს შემოსავალი უფრო მეტად განვითარდეს, უფრო მეტად გაუძლიერდეს და მე ძალიან არი მინდა რაღაც ისეთი პესიმისტურ განწყობაზე გადავიდე და ხელი ჩავწერე და ბევრი იმედი გვაქვს რომ ყველაფერი ეს დარგი განვითარდეს და იყოს. და ბოლოს ჩვენ შევეცდებით რომ მაქსიმალურად ჩვენი ეთერის საშუალება პოპულარიზება გავუკეთოთ მაგ მიმართულებას, მაყურებელს შევხსენებთ სოფოდია სამიძე ასოციაცია ფორეჯის გამგეობის თავმჯდომარე იყო ჩვენი სტუმარი საუბრობდით მეთევზეობაზე და ძალიან მნიშვნელოვანი საკითხზე კარგად ბრძანდებოდეთ. მადლობა მონაწილეობისთვის გადაცემაში. და ფერმერთან ვაგრძელებთ ასევე საუბარს. მოკლედ ეს ერთგვარად გადავიდით მოკლედ სხვა დარგზე. და ძალიან მნიშვნელოვანია ვაგრძელებთ ეროვნული წარმოების ხაზს. და ჩვენ სტუმრად ყავს ბექა გონაშვილი ფერმერი პირდაპირ ეთერში. ბექა როგორ გესალმებით? ჩვენი. გამარჯობათ, მოგესალმებით, მიესალმებით ეს მაყურებელს. მადლობა ბექა იმისთვის რომ დღეს ხარ ჩვენი სტუმარი და როგორც წინა სტუმარს თქვენს აუცილებლად უნდა ვკითხოთ პანდემია როგორ აისახა თქვენს მოღვაწეობაზე, რა პრობლემები და რა თავისებურებები გამოიკვეთა განსაკუთრებით ამ პერიოდის განმავლობაში. და ზოგადად პანდემიის დროს ჩვენ სექტორზე რო გითხათ ახლა რამე განსაკუთრებული პრობლემები ჩვენ არ ქონია, თუ აუღოთ მეცხვარეობას ფაქტურად პანდემიას ეს ვთქვათ რომ საგანგებო რომ მოიცნა ჩვენს მაშინ მოგიწევთ თაში გადარეკვა რაც თავდაპირველად იყო ჩვენთვის მეტი სანერვიულო რომ როგორ გადავადგილდებით რომ მარნეულის ტერიტორიაზე გავდივართ მეცხვარეები ზოგადად ფორცის მიმართულებაში პანდემიაზე შემიძლია გითხრათ რომ იმ კონკრეტულ დროს პანდემიის დროს არ იყო ასე ვთქვათ პრობლემები ზოგადად რეალიზაციაში ეხლა უფრო შეიძლება რა თქმა უნდა, უფრო დამოკიდებულია იმაზე რესტორნები და ასე შემდეგ, რომ მაქსიმალურად უფრო დახურული იყო და ეხაც ესე არის. ეს სამგლოვიარო პროცესებიც, ქელეხები და ეგეთ რაღაცები, ფორცილებიც, რა თქმა უნდა, არის შემცირებული ფაქტურად. რეალიზების პრობლემა არის ბექა, როგორც გვესმის. ხო, ნუ აი რეალიზაციის რო გითხრათ ახლა, რომ განსაკუთრებული პრობლემა არის თქო და ეს არის ეგრე არ არის საქმე, მაგრამ ნუ შეინიშნება ეს ტენდენცია. თუმცა ვფიქრობ, რომ ახლო მომავალში ეგ მაინც უნდა გამოსწორდეს რეალურად როგორ გითხრათ ეგ არის თქვა გამოსწორება, იმიტომ რომ ქვეყანაში რეალურად დეფიციტის სულადობის დეფიციტის სკენ მივდივართ რა, ასე თქვა. ამიტომ შეიძლება დღეს ასე თქვა ვიღაც გაუხარდეს რომ მეტი ეს თქო ხორცი მეტი იქნება ქვეყანაში, მაგრამ ხვალისთვის ეგ ცოტა ის არის პრობლემული. ბექა, აი სწორედ მაგ მიმართულებით გვინდა კითხოთ, რომ თავრობებს შემუშავა რეკომენდაციები ასევე სოფლის მეურნეობაში დასაქმებული ადამიანებისთვის, აი ეს რეკომენდაციები თქვენთვის რაიმე ტიპის ბარიერი ხო არ იყო და აი რა საკითხებს საუბრობდით, შესაძლებელია ეხლა ვითარება სტაბილურადა, თუმცა შემდეგ რა ბარიერების წინაშე შეიძლება აღმოჩნდეთ? რეკომენდაციები განსაკუთრებული ჩვენთან როგორც ხართ ახლა რაღაცა ასე ვთქვათ კრიტიკული ყოფილიყოს არ არის ნამდვილად, იმიტომ რომ ну ფაქტურად ახლა ერთი ნაწილი იყო აი გაზაფხულის პერიოდი, როცა მოგეხსენებათ მაგათ აღმოსავლეთ საქართველოში უფრო მეტად არის გასხულა, გაფუჩქნის და ასე შემდეგ პროცედურები. ამ დროს ფერმერები ხა ვენახში ვერ წაიყვან 20 კაცი როა წასაყვანი გასასხლავად, ამას ვერ გააკეთებ მანქანაში ხო ორი ადამიანი ჩასვა, ესე 10 რეისი უნდა გააკეთო და აი ასეთ რაღაცეებმა ნამდვილად შექმნა თავის დროზე დისკომფორტი, თუმცა მაგაზე დაშვება იყო, შეგეძლო რომ აგიღო ნებართვა გამგეობებიდან და უფრო მეტი ადამიანი მარშრუტკა შეიძლება გექირავა და ასე. ანუ რაღაცა ესე ვთქვათ გადაწყვეტილებები იყო მაგაც რა.
Бека, а сега ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია ანტიკრიზისული გეგმა სოფლის მეურნეობის მიმართულებით. კონკრეტულად თქვენს დარგზე როგორ აისახა და რამდენად არის გათვალისწინებული თქვენ როგორ შეაფასებთ ამ ანტიკრიზისულ გეგმას? Антикризисული გეგმა არის სოციალური მიმართულება, ეს არ არის სოფლის მეურნეობის განვითარების რაღაცა კომპონენტების მატარებელი, ან რაღაც კომპონენტები არის ხმოგათო ენერგი მომავალი და ხა როცა მრავალრიცხოვანი კულტურას ეხები, ის ვერ არის პანდემიასთან არანაირი კავშირი არის, ხო ასე არა, მაგრამ ფიზიკურად ხა ის უმეტესობა დახმარებების კომპონენტი რაც არის, ეს არის რეალურად სოციალური დანიშნულება. თუმცა მაგალითად ხა საწავის გაიაფების კომპონენტი, ხო, შედარებით ეს რა თქმა უნდა არის ძალიან მნიშვნელოვანი. ბექა, ასე ვთქვათ, დიდი შეღავათი არის სოფლის მეურნეობაში, კონკრეტულად ერთწლიანი კულტურების მოყვანის მიმართულებით. ბექა, ჩვენ გვაინტერესებს აი თქვენი მიმართულება, კონკრეტულად მეცხვარეობა, აი საქართველოსში რამდენად დაფასებულია ეს დარგი და რა კუთხით აქვს სახელმწიფოს თქვათ მხარდაჭერი პროგრამები აი ამ მიმართულებით? არა, ეს მეცხვარეობა საერთოდ ხო იყო ნახსენები, ან რა მიმართულებით ხორცი არ ყოფილა, ხო? არა, ამაში არანაირი შეღავათი ამ ჩვენ. ბექა, ჩვენ გეკითხებით კონკრეტულად იმ საკითხს, თვითონ მეცხვარეობის დარგთან მიმართებაში რამდენად არის აღიარებული და დაფასებული ჩვენ სახელმწიფოში და რა პოტენციალი აქვს ამ დარგს, რომ უფრო მეტად გაიზარდოს და უფრო მეტი თქვა სიკეთე მოუტანოს ჩვენ სახელმწიფოს. მოგახსენებთ, რომ თვითონ მეცხვარეობის დარგი როგორც ასეთი ზოგადად საინტერესო არის დღესდღეობით, იმიტომ რომ ჩვენ ძირითადად საექსპორტო პროდუქციას ვაწარმოებთ, ანუ ძირითადად დადის ექსპორტზე. ქვეყნის შიგნით წყალებში ვიტყვი, რომ დაფასება არა გვაქვს იმ კუთხით, რომ მოხმარება ნაკლებია ქვეყანაში, მაგრამ გვაქვს ალტერნატივა, არის ექსპორტი და ჩვენ გაგვეთ ექსპორტზე არაბულ ქვეყნებში ძირითადად, ცხვარი, ცოცხალი და ასევე ცხვრის ხორცი. ამიტომ სახელმწიფოს მხრიდან დაფასებაზე შემილია გითხრათ, რომ დღესდღეობით ქვეყანაში მოქმედებს 6 ბიოსაფრთხოების ეტილი, ანუ სადაც უფასოდ ხდება გაბანება ცხოველების, ცხვრისა და ძროხისა გადასარიგ ტრასების დროს. ასევე ერთი ცალის მშენებლობა გულაჩაურში იწყება, უკვე პროექტი შედგა. ну სახელმწიფოს და კერძო დონორი ორგანიზაციების ხარდაჭერით ხდება, კონკრეტულად მერსიკოპის დახმარებით ხდება, მაგრამ რეალურად ხა ვერ ვიტყვით მაგას, რომ ასე ვთქვათ კონკრეტულად რაიმე სუბსიდია, რაიმე თემას ჩვენ სახელმწიფოსგან ან როდესმე მოგვითხოვია, ან როდესმე მიგვიღია. ბექა, დიდი მადლობა სტუმრობისთვის, მაყურებელს შევახსენებ. დიდი მადლობა. გონაშვილი ფერმერი იყო ჩვენი სტუმარი. დიახ, ჩვენ მოკლედ დღეს გადაცემაში ვისაუბრეთ ასევე ჩვენი წინა სტუმარი მეთევზეობას შეეხებოდა, მეთევზეობის შესახებ ვისაუბრებთ, ასევე ფერმერობის კუთხით მეცხვარეობას მიმოვიხილეთ, მოკლედ სოფლის მეურნეობის კუთხით ნამდვილად ბევრი საუბრობს, რომ პოტენციალი აქვს ჩვენ სახელმწიფოს, უბრალოდ მეტი ნაბიჯების გადადგმაა საჭირო და ბუნებრივია და ასევე ვისაუბრეთ განათლების საკითხზე, სადაც ასევე აუცილებელია განათლება იმისთვის, რომ აი ამ დარგშიც მივახციოთ წარმატებას იმ თვალსაზრისით, რომ დავნერგოთ ინოვაციური ტექნოლოგიები. ყველა დარგის და ყველა მიმართულების საწინდარია განათლება. ეს იყო დღეს, ეს სამი ჰეშთეგი იყო დღეს ჩვენი მთავარი თემები. მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად და დავბრუნდებით უკვე ხვალ ზუსტად 19 საათზე. ძალიან დიდი მადლობა, რომ გვიყურებდით. კარგად ზანდებოდეთ. ნახვამდის.